Чем я горахар молча, сама ты убирвели сходи. Ассукуратуру шиагине! Шиагине, мы шагина барагим, шиагине! Сенда сешорис, корум пиребилис, дейта Хази мин да гаусо имас ром, бидина Иванишвили арис, адамиани ром, мат залиан беврисик ете гааке, там, кверни стуис. Гаачере, гацо, гаачере, гаачере, да? Cartul meu se numește Gageta, Cuela Peri, Imistuisrom, Migueho, candidat de status. Da, Margarita de Bizina Sturul, rasa se hlagete. Ach, mi se pasul, sunt de bubara, mi se pasul, sunt de bubara. Oh, rah, ti zdah pretilic, ne vodi, ach, la ce vă bizina? Sunt de seșori, scorum pire Rasa s-ar gzalav, scanoni, gzalav, cesiereba. Хази мин да гаусо имас ром бидина Иванишвили арис адамიანი რომელმაც ძალიან ბევრი სიკეთე გააკეთა ამ ქვეყნისთვის. Აი ახლა მინდი ხარი მენა. Რო რუსი ხარ, აბა, ეთქმა ეს პუტინზე გიქვანს რა მე? Ამ თემას, ამ თემას რამდენი ფუფა შეიძლება მოხდა შენ? ბატონო, ძალიან ხარ. აი გაგალაცხავ. ეს ერთი რა რუსი მოღალატე შენ და შენ შორის კორუმპირებული დედა ჩვენ ვიპირისპირდება ვანო მერაბიშვილი. რაში გაირკვა ეს? ვანო მერაბიშვილი ძალიან აქტიურად ყოფილა ჩართული ჩემი საარჩევნო შტაბის დანგრევაში. სხვა რომ შეიყვარო მე მაინც მოვა. აი ახლა მინდი ხარ იმენა. კენის პრეზიდენტმა ივანიშვილის ოცნებას ტაბუ დადო. უილიამ რუტოს გადაწყვეტილებით კილიფის ოლქში ბაობაბების ამოთხრა და ექსპორტი შეჩერებულია. რა პრეტენზია გაქვთ თქვენ? თქვენ როგორ? ნუ საქართველოს, ნუ. ერთად. რატომ ხარ ცვილებო? ნუ ხარ ერთად, ნუ. ბოლო ერთწლიზაში დაახლოებით 100,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. აი ახლა მინდი ხარ იმენა. ყველაფერი კარგად იქნება. ნახეთ რომ აი შემდეგ წელიწად ჩვენ ვიგრძნობთ ჯანსაღი ეკონომიკა როგორია და მესამე წელიწადი როგორც ვამბობდი უკვე იქნება კარგი და დასანახი და შესამჩნევი იქნება ყოველთვის. ოჰო, რა ხდის დახვრეტილი იქნებოდი ახლა ჩემო ბიძინა? მართა რატო ჩააყენეს ამ მდგომარეობაში ლევა ხაბეიშვილი? გამოდით ოთახებიდან, ბატონო ნიკა, ბატონო ნუგზარ წიკლაურს მიმართავ. მარტო კაბინეტიდან, ოთახიდან, ცენტრალური ოფისიდან გაუსვლელად საქმე არ კეთდება. ეს ადამიანი ყველაფერს იკადებს, ყველაფერს იტყვის, გამოირჩევა აგრესიით. ასპინდაში ნამყოფი არის, ხაშურში ნამყოფი არის, ოზურგეთში სამ წელიწადში ერთხელ ჩავა. ეს არის პრობლემა და სწორედ ჩვენ ამიტომ ფიქრობთ, რომ ნიკა მელიამ ამ გამოწვევებს რაც ჰქონდა პარტიას ვერ უპასუხა.